სახელით ამამისად და ძისად და სულისად წმინდისად. ამინ. ეკლესიის ცხოვრების წესი, ეკლესიური ცხოვრების წესი, მისი კანონიკა და რიტუალური მხარე, მისი სამართლებრივი განაწესი, მისი ისტორიულად ჩამოყალიბებული ფორმები, ტრადიცია, კულტურასთან შეზავებული, ეს ყველაფერი არის ფაქტი, რეალობა და უმეტეს შემთხვევაში კეთილი მოცემულობა. მაგრამ ჩვენ დღეს სახარებაში ვნახეთ, რომ უფალი როგორ გამოყრის მოვაჭრეებს, რომლებსაც რიტუალური თვალსაზრისით საკმაოდ მნიშვნელოვანი რამე ვალებოდათ. წარმართული რომის ფული გადაეცვალათ ადგილობრივ ვალუტაზე, რათა იმ ვალუტით შესაწირავი მსხვერპლი შეეძინათ, ანუ საკრალური დანიშნულების საქმიანობა, რომ სწორად წარმართული იყო, საჭირო იყო ვალუტის გადაცვლა. მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ უფალი ამგვარად მოქმედთ უწოდებს ავაზაკებს, რომლებიც სწორედ ავაზაკთა ქვაბად გადააქციეს სახლის სალოცავ. და შემდეგ უკვე არის ის სინამდვილე, რომელიც ერთგვარ იგავურ სახეთ იქცა ჩვენთვის, ლეღვის ხის ამბა, რომელიც მერე უფლის სიტყვით განხმება. ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აი ეს კეთილი საქმე, რაც თავიდან თქვი, რაც ეკლესიურ ცხოვრებასთან ახლავს, ეს კეთილი საქმე არ გვეგონოს ის უმთავრესი რამ, რისთვისაც ეკლესიაში მოვედით. ეკლესიას ჩვენ ამისთვის არ მოვსულვართ. ის ყველაფერი, ეს არის გარეგანი შესამოსელი ქრისტეს სხეულის. ხოლო ეკლესია ქრისტეს სხეულია. ანუ ჩვენ ეკლესიაში უნდა ვიყოთ ქრისტესთვის და არა იმ შესამოსლისთვის, რომელსაც ეს ყველაფერი წარმოადგენს, რაც თავიდან ჩამოვთვალეთ. ეს რაც ჩამოვთვალეთ ხილულია, ხოლო ეკლესიის მისტიკური მხარე უხილავია. ტრადიცია, კულტურა, კანონიკა, დოგმატიკა, თეორიული სწავლება, ღვთისმეტყველება, ანუ რიტუალური მხარე ხილულია, კეთილია და ხილურია, ცუდი კი არ არის. მაგრამ აი ქრისტე უხილავია. მაგრამ ჩვენ აქ უხილავისთვის ვართ. და აი ლეღვის ხის ამბავი, თუ განვიხილავთ მას სახარებისეულ და წმინდა მამათა სწავლებისეულ შუქზე, პასუხსცემს იმ კითხვაზე, თუ რატომ გამოყარა უფალმა ეს მევაჭრენ. თუმცა იქვე უფალი ამბობს კიდევაც, რომ მამაჩემი სახლია ეს და სახლის სალოცავი. თქვენ კიდე გიყოფიას ქვა ავაზაკთა. ანუ ეკლესიაში თავი სწორედ ქრისტია, ხოლო ქრისტესთან კომუნიკაციის, ურთიერთობის, მიბაძვის, მიმსგავსების, შედგომის, როგორც ნათლობის აღთქმაში ვდებთ, ერთადერთი საშუალება არის საიდუმლოება ლოცვის. ლოცვა საიდუმლოება რომ არის და საიდუმლოებათ რომ სახელვდებთ ლოცვას, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ტექსტის კითხვა უბრალოდ
ვერ იქნება მხოლოდ ლოცვა. იმიტომ რომ ტექსტის კითხვა სწორედ იმ რიტუალურ მხარეს განეკუთვნება. დრო შეიძლება იკითხო და არც არაფერი არ მოხდება. და არ შედგება კომუნიკაცია უფალთან, არ აღესრულება საიდუმლოება ლოცვის. არადა ლოცვის გარეშე, წმინდა მამათა სწავლებით, ადამიანი სამრევლო, მღვდელი, მთლიანად ეკლესია და ემსგავსება ლეღვის ხეს, რომელსაც აქვს ფოთლები, მაგრამ არ აქვს ნაყოფი. და ემსგავსება ლეღვის ხეს, რომელსაც ჰგონია, რომ ჯერ ჟამი არ არის ლეღვისა, ამ დროს უფალი მისგან ითხოვს ნაყოფს. ანუ მისგან ითხოვს, რომ იყოს ჟამი, თუმცა ლეღვს გონია, რომ ჟამი არ არის. და ის დღევანდელი საკითხავი სრულდება სიტყვებით. უფალო ნახე, გახმა, ასე უცებ გახმა, ასე უცებ გახმა. ეს ნიშნავს იმას, რომ ფოთლები არც არაფერს ნიშნავს. ანუ ეს გარეგანი კეთილმოწესეობა, ტრადიცია, კულტურა, კანონიკა, დოგმატიკა, ღვთისმეტყველება, ზნეობრიობა არაფერს ნიშნავს და ისე გავხმებით. რომ აი თვალის დახამხამებასაც ვერ მოვასწრებთ. და მე გვესმის მოციქულთა სიტყვები. ნახე უფალო, უკვე გახმა. უცებ გახმა, სწრაფად გახმა. ასე რომ ლოცვა არის უმთავრესი. ლოცვა. ლოცვის გარეშე არაფერს აზრი არ აქვს. ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, როგორი პროფანირება გავაკეთეთ ისეთი დიდი საიდუმლოებისა, როგორიც არის სინანული. არა მარტო სინანულის, აბა ეხლა პროფანირება არ გავაკეთეთ ქორწინებისა. აი წარმოგიდგენიათ ეხლა ჩემში მეცინება ხშირად, ჩემ თავში მეცინება უფრო სწორად, აი ახლა ყველას არ გულისხმობ, რა თქმა უნდა. მაგრამ უდიდეს უმრავლესობაში 99.99%, როცა ქორწინებაა და როცა ჯვარს იწერს წყვილი. წარმოგიდგენიათ, რომ ნეფე პატარძალი და მათი მეჯვარეები, სხვებზე აღავსაუბრო, გულში სიღრმისეულად ლოცვითი თანამონაწილე იყვნენ იმ გარეგანი ღვთისმსახურების, რომელიც იმ რიტუალური მხარისა, რომელიც სინამდვილეში არის დიდი საიდუმლოების დასაწყისი. წარმოგიდგენიათ ეს? აღარ ვლაპარაკობ კიდე სხვა ნებისმიერ საიდუმლო, იგივე ზეთის კურთხევა, შვიდ ზეთის ხებას რო უწოდებ. და ლოცვის გარეშე თანამონაწილე როგორ იქნები საიდუმლოების? და ვინ უნდა ლოცულობდეს პირველ რიგში ქორწინების საიდუმლოების ჟამს? ვინ? მღვდელის მერე, რა თქმა უნდა, მღვდელი უნდა ლოცულობდეს. ახლა მღვდელის თუ არ ლოცულობს და ტექსტს რაღაც ესე, ნუ ეს თემა გავწიოთ გვერდზე. ვინ უნდა ლოცულობდეს პირველ რიგში? აი გასაგები რო იყოს, თქვა ზდასრული ადამიანი ინათლება. ვინ უნდა ლოცულობდეს პირველ რიგში გულმხურვალედ? ან მღვდლის ხელდასხმა მიმდინარეობს, ვინ უნდა ლოცულობდეს პირველ რიგში გულმხურვალედ? თუ არა ხელდა, ვისაც ხელს ასხავენ, ვისაც ნათლავენ და ვისაც აღესრულება ქორწინების საიდუმლოება. და შეხო ვიცით, რომ ეს ასე არ ხდება. ხო და აი ამ კუთხით განვიხილოთ იგივე სინანულის საიდუმლოებას. რა არის სინანულის საიდუმლოება? ჩვენ ხო პროფანირება მოვახდინეთ მას, იგი დავიყვანეთ ჩვენს მიერ ჩადენილი სინდისისგან ხილებული ვართ რა, და სინდისის მიერვე წარმოჩენილი დანაშაულებრივი მხარეები ჩვენი ცხოვრებისა, ჩვენი არსებისა, რომელსაც შემდეგ ვერბალიზაციას უკეთებთ მღვდლის წინაშე, რომ მისგან წაგვეკითხოს ლოცვა, ტექსტი ლოცვისა და ჩვენ იურიდიულად დავკმაყოფილდეთ. მაგრამ ეს ხომ არ არის სინანული?
სინანული ხო მეტანოია, სინანული ხო პროცესია, დაუსრულებელი, მუდმივი, მოუკლებელი, როგორც ის აკასური ამბობს, 24 საათიანი პროცესი ჩვენში აღსრულებული. და შეიძლება, რომ ადამიანში 24 საათიანი მოუკლებელი მეტანოია, ანუ შინაგანი გონებითი ცვლილება აღესრულებოდეს, მუდმივი მეტამორფოზა, მუდმივი სწრაფვა, დინამიკა ქრისტეს მსგავსებისკენ და ეს ხდებოდეს შინაგანი ლოცვის გარეშე. შეიძლება, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. და თუ ჩვენ ეს არ აგვაქვს მოუკლებელი ლოცვა? არ აგვაქვს. კარგი, შევთანხმდეთ. მაგრამ თუ არ მივისწრაფით აქეთკენ, თუ ჩვენ ეს არ გვსურს? და ნუ დაველოდებით მაინდამაინც, რომ უფალი მოვა და ეკლესიაში ხილულად და მოახდენს ამ განდევნას. ჩვენ ვართ ტაძარი, თითოეული ჩვენგანი ტაძარია ღვთის. და უფალი ჩვენი გულიდან წავა უბრალოდ. და ვიქნებით რა ნომინალური ქრისტიანები, სინამდვილეში ცარიელნი ვიქნებით. ხოლო ჩვენი სხეული, ანუ ჩვენი ადამიანური ბუნება იქნება არა ტაძარი, რომელსაც სახსალოცველ უნდა ეწოდოს, არამედ ქვა ბავაზაკთა. და არ არის ასე, არ ჩაგვიხედია გულში თუ რა, არ ვიცით ჩვენ შიგნით რა ხდება და ნეტავ თუ ჩაგვიხედია და ნეტავ თუ ვიცით რა ხდება ჩვენს გულში და ნეტავ თუ ვიბრძვით საკუთარ ჯოჯოხეთთან, იმიტომ რომ თუ აღარც ვიყურებით და აღარც ვიხედებით საკუთარ ჯოჯოხეთში, ხო წარმოგიდგენიათ მაშინ რა მოხდება? როგორ მეტასტაზები აი ამ დემონური ცნობიერებისა როგორ მოედება ყველაფერს და როგორ დაიპყრობს ჩვენს ტვინის აპარატს, ჩვენს სამეთყველო აპარატს, ჩვენს თვალს, ჩვენს ენას და არიპყრობს თუ რა? ჩვენ შეგვიძლია ვმართოთ ჩვენი თვალი, ჩვენი ენა, ჩვენი ნერვული სისტემა, მრისხანება? შეგვიძლია? არ შეგვიძლია. ხედავთ რა დღეში? ამ ყველაფრის წამალი არის საიდუმლოება ლოცვის. საიდუმლოება ლოცვის, მისტიკა ლოცვის. რომელსაც ასე სამარცხინოთ გაურბივართ და სამარცხინოთ ვებრძვით. სხვანაირად არაფერი არ გამო. ჩვენს გულში უნდა ცოცხლობდეს მოუკლებელი ხსენება იმისა, ვის სახელსაც ჩვენ ვატარებთ. ჩვენ ქრისტიანები ვართ, ამიტომ მისი სახელი მოუკლებელად უნდა ისმოდეს ჩვენს გულში, გონებით გულში აღსრულებული. ეს ასე არ ხდება. მაგრამ ჩვენ ამას არასოდეს უნდა შევეგუოთ და ყოველთვის უნდა ვცდილობდეთ მის აღსრულებას, რომ ერთხელაც დადგეს ეს დრო, რომ ჩვენს გულში მუდმივად აღესრულებოდეს, ისმოდეს იესოს სახელი გონებით აღსრულებული გულში. ღმერთმა უქნას სხვანაირად მიუახლოვდეთ იმ ხას, რომელსაც გარდაცვალება ქვია. კიდევ რამდენიმე მუხლი წავიკითხოთ იოანე სინელის თავიდან, რომელიც სწორედ ლოცვით ღვაწლს ეხება. ჩვენ წინაზე დავიწყეთ ეს 22 თავი. მადლიერ და კეთილ სულებში ჩვენი კეთილი უფალი სათხოვარის მწრაფი აღსრულებით თავისი სიყვარულით იზიდავს. ანუ უფალი გვიზიდავს თავისი სიყვარულით. მადლიერ და კეთილ სულებში სწრაფი აღსრულებით ჩვენი სათხოვრის. იმისათვის, რომ ჩვენი ლოცვა შეისმინებოდეს, უნდა მადლიერნი ვიყოთ. მადლიერ. ხოლო უმადურებსა და უგულისხმოებს სათხოვარ სწრაფად არ აღუსრულებს. სასურველიც შიმშილით და წყურვილით ტანჯავს და ამგვარად აიძულებს, რომ ლოცვაში იმყოფებოდნენ. რადგან უმადური სული, როდესაც სასურველს მიიღებს, სწრაფ განეშორება მიმცემს, ანუ ღმერთს, და ვედრებას აღარ აღუვლენს მას. ეს ნიშნავს იმას, რომ
მთავარი არის არა ის, რასაც ვთხოვთ ღმერთს. არამედ მთავარი არის თავად ღმერთის სახელის მოხსენება მასთან კომუნიკაცია. და რადგან ჩვენში არის სერიოზული დეფიციტი ღვთის სიყვარულისა, ჩვენ ღმერთი არ გვიყვარს. ამიტომ ჩვენი ლოცვითი მოტივაცია უმეტეს შემთხვევაში არა ის, რომ იესუ და არაფერი მინდოდეს, არამედ იესუ მომეციეს, მინდა ეს, აი უფრო ეს არის. უფალი ხუჭავს ამაზე თვალს, ოღონ ჩვენ ლოცვა ვისწავლოთ, ოღონ ჩვენ უფალთან კომუნიკაცია გქონდეს. მაგრამ თუ ჩვენში ხედავს უმადურობას და თუ დაინახავს, როგორც კი შემისრულებს, მე ლოცვა შევწყვეტ, გულმხურვალედ ლოცვა შევწყვეტ, ამიტომ დიდხანს არ მისრულებს, რომ ეს გულმხურვალება გამყვეს. იმიტომ რომ თუ შემისრულა მოვეშვები და ამას სოფლის სალაღობო ტაშფანდურას სულით ავივსები. არ გამოგვიცდია? არა გვაქვს ამის გამოცდილება ჩვენ? არ ვიცით ეს რა არის? ვიცით. ამიტომაც მადლიერნი უნდა ვიყოთ. მადლიერნი. და მადლიერი რას ნიშნავს? გიხარია, სულ გიხარია. გიხარია, რომ ხარ. გიხარია, რომ არის ღმერთი და გიხარია, რომ ღმერთს უყვარხარ. და გიხარია, რომ ღმერთი შენ შიგნით შემოვიდა და საკმარისია. მას მოუწოდო, ის შენთან იქნება, თუ ამას სიყვარულით აკეთებ. მოიტყვი, რომ დიდი ხნის განმავლობაში ლოცვაზე დგახარ და წარმატებას კი ვერ მიაღწია. იმიტომ რომ ლოცვაზე დგომა და საუბარი უფალთან თავისთავად წარმატებაა. გახსოვთ რამდენჯერ გვითქვას მებოდადებო, რომ სახელს, იესოს სახელს რო ახსენებ, ეს არის წარმატება. ეს როდის არის, ხო, იოანე სინელი? როდის მოღვაწეობდა და დღეს 21-ე საუკუნეა. მაშინ ქრისტიანობა ყვაოდა და დღეს, ესე იგი, მინავლების გზაზე დგას ქრისტიანობა. და დღეს, როცა 21-ე საუკუნეში შენ ახალგაზრდა ადამიანს, კაი ჩემსავით ბებერს, მაგრამ ამიშელობა 21-ე საუკუნეში მოტივირებული ხარ იმისათვის, იმით, რომ იესოს სახელს მოუხმო, ეს იმხელა საოცრებაა უკვე, იმხელა ბედნიერებაა უკვე. ხო, და ამას ამბობს როდის? ლოცვაზე დგახარ, წარმატებას ვერ მიაღწია, ხშირად არის ხოლმე, მოდიხართ აღსარებებზე, მამა, აი ლოცულობ და აი არაფერი არ გამომდის და მე სულ გეუბნებით, ეს რა უნდა გამოგივიდეს, კაცო, არაფერი არ უნდა გამოგივიდეს, შენ რომ იესოს სახელს უანგაროდ მოუწოდებ და მოუხვო, უკვე ეგ არის გამოსულა, ეგ არის. იმიტომ რომ შეხო ვიცით, ერთხელ და ორჯერ რომ მოუწოდებ არაფერი, მაგრამ თუ წლების განმავლობაში წამოუდგები უფალს, დასვენების ხარჯზე, ძილის ხარჯზე, წამოუდგები უფალს, რომ მოიხსენო, დიდი ხნის განმავლობაში და წლების განმავლობაში ამას აკეთებ, უკვე ეგ არის ყველაფერი. იესო არის ყველაფერი. ჩვენ თეორიულად მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენი გულის სიყვარულით უნდა ძგერდეს, როცა მის სახელს ვახსენებ. და მერწმუნეთ, თუ ჩვენ ამას გავაკეთებთ უანგაროდ, ერთხელაც აღმოაჩენ, რომ იესო ქრისტე ის კი არ არის, ვინ ჩვენ ცხოვრებაში გეხმარება და პრობლემებს გიგვარებს. ის არის უპროსორები, მხოლოდ ის კი არ არის, ვინც უპროსორები, იესო ქრისტე მხოლოდ ის კი არ არის, ვინც შენ ცხოვრებაში გეხმარება და პრობლემებს გიგვარებს. იესო ქრისტე არის ის, ვინც შენს გულში არის, როგორც ცოცხალი პიროვნება და მასთან უშუალო კომუნიკაცია იწყება. რაღაცნაირად, შენთვის გასაგებად. ისე რომ შენ არ დაიდრგუნო, ხილში არ ჩავარდე, შენი თავისუფლება არ შეიზღუდოს, აი ესე მოდის, როგორც მწულილი ნიავი. და ჩუმად შენში იმყოფება. და იწყება მასთან ურთიერთობა. და აი ეს არის ყველაფერი, ყველაფერია ეს. და ისoret ამას საუბრობს. იმიტომ რომ ლოცვაზე დგომა და საუბარი უფალთან თავისთავად არის უკვე წარმატება. სხვა არაფერი არ გჭირდება.
რადგან შეუძლებელია უფლის წინაშე დგომაზე და მასთან ლოცვით შეერთებაზე უმეტესი იყოს რამე. შეუძლებელია ამაზე დიდი რამე იყოს. წმებოდადებო, ეს უნდა აღზარდოთ საკუთარ თავში. ეს ამას ქვია საიდუმლოება ლოცვისა. ეს არის ნაყოფი, რომელმაც დრო და ჟამი არ იცის, არც ადგილი, არც სტატუსი, არც ხარისხი, არც ასაკი, არც საუკუნე. როგორც კი შენ იტყვირო, ეხლა ამის დრო არ არის, 21 საუკუნია. მე კიდე მონაზონი არა ვარ. მონაზონი ვარ, მაგრამ ერში ვცხოვრობ. ერში ვცხოვრობ, მაგრამ ღვდელი არა ვარ. ღვდელი ვარ, მაგრამ მონაზონი არა ვარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მინდა, მაგრამ დრო არ მაქვს. ჩვენ ხვდებით ის ლეღვის ხე, რომელიც ფიქრობს. ჯერ ჟამი არ დამდგარა. ფოთლები ხომ აქვს? პრობლემაც არ არის. უცებ მოვიდა უფალი და გაახმო, გაახმო. ბატონ გაახმო. იმიტომ ის ის სადაც გამხმარია. ის სადაც გა, აბა ხა წარმოგიდგენ ლეღვის ხე. წარმოგიდგენ ლეღვის ხე და ლეღვის გარეშე. გამხმარი აბა რა არის? მხოლოდ ბიოლოგიურად მაცხოვრებელი ადამიანი. მკვდარი აბა რა არის? ბრალდებულს იმდენად არაშინებს განაჩენის გამოცხადება, რამდენათაც მოშურნე მლოცველს სალოცავად დადგომა. საოცარი სიტყვებია. გავიმეოროთ. ბრალდებული სასამართლოზე რო წარადგენენ დამნაშავეს და მას ეშინია, რომ განაჩენს გამოაცხადებენ ისეც, რომელიც მისთვის სასურველი არ არის. ხო წარმოგიდგენიათ, რა განწყობა აქვს ადამიანს ამ დროს სასამართლოზე? ვაიმე, რა იქნება? და იმას ისე არაშინებსო ბრალდებულს. განაჩენის გამოცხადება ისე არაშინებს, რამდენათაც მოშურნე მლოცველს სალოცავად დადგომა. რატომ? რატომ მოშურნე მლოცველს? იმიტომ რომ მოშურნე მლოცველი იმით განსხვავდება სიტყვების მორაკრაკეთ წარმომთქმელისაგან, რომელსაც ლოცვასაც ვერ დავარქმევ, რომ მოშურნეთ ლოცველმა სიტყვი ლოცვის სიტყვების მორაკრაკეთ წარმომთქმელისგან განსხვავებით იცის, ვის წინაშე უნდა დადგეს. იცის, რომოდის სახურებაზე სად მოდის. თავისის ოთახში იცის, ვის უნდა ესაუბროს. სალოცავად დადგომა, ხო, რათა რამე არ მოაკლოს მას, რას? ლოცვას არ მოაკლოს რამე. განწყობა, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, შინაგანი მდგომარეობა, დამოკიდებულება, მობილიზება, კონცენტრირება, არ გაისროლოს სიტყვა, ყოველი ამაო სიტყვისათვის პასუხს ვაგებთ. და ამავე დროს ღვთის წინაშე, ღვთის სახელის ამაო თქმელი სასიკვდილო ცოდვაში ვარდება. არ შეიძლება გასროლა სიტყვისა ლოცვის დროს. ამიტომ თუ მლოცველი ბრძენი და გონიერია, იგი ამ ჭეშმარიტის საზრუნავით მოსპობს საკუთარ გულში ყოველგვარ ამომეხსიერებას, ზრუნვას, შუხს, წუხარებასა და გამომაძღრობას, ანუ ამასოფლის სული. ნახეთ, ამასოფლის სულის სხვადასხვა მხარებია ჩამოთვლილი. რო დგები ლოცვაზე, თუ ბრძენი და გონიერი ხარ და გაქვს ჭეშმარიტის საზრუნავი, რომ უფლის სიტყვა იყოს ნამდვილი და არ იყოს გასროლილი უაზროდ ჰაერში, მაშინ პირველ ერთ-ერთი რასაც შენ შრომობ ამ დროს, ცდილობ, რომ ამასოფლის სული არ გაიკარო. და ყველაფერს აკეთებ ამისათვის. მე ვიცი, რომ ჩვენ ბერჯელ მარცხდებით ამასოფლის სულთან ბრძოლაში, მაგრამ პრობლემა ეს არ არის. პრობლემა არის ის, რომ თუ შევეგუებით ამ დამარცხებას და აი წავიკითხე ტექსტი, და აჰა, ესე იგი უკვე ვილოცე. აი ეს თუ არ მოისპობა ჩვენში, წავიკითხე ზიარების ინალოცები და აჰა, ესე იგი მე მოვდივარ მზათავარ ზიარებისათვის. თქვი ამდენი იესოს ლოცვა და მე მზათავარ. წავიკითხე ფსალმუნის კანონი და მორჩა, მე უკვე ვილოცე. აი ეს თუ არ მოისპობა ჩვენში, არაფერი არ გამოვა. აბა როგორ? არ წავიკითხოთ? არ ვილოცოთ? იესოს სახელი არ ვახსენოთ? არა, ყველაფერიც უნდა გავაკეთოთ. ოღონ არ შევეგუოთ აი იმას, რომ აჰა წავიკითხე, აჰა ამდენი იესოს სახელი ვთქვი, გესმის, აჰა კანონი აღვასრულე, აი ეს არ იყოს. არ შევეგუოთ ყოველ სიტყვას.
გულის გარეთ ნათქვამს. არ შევეგუოთ და მუდამ იბრძოლოთ. ყოველი სიტყვისათვის ვიბრძოლოთ. აი გახსოვთ ერთხელ გითხარით, იესოს მლოცველი სნაიპერს გავს, რომელსაც აქვს გარკვეული რაოდენობა ტყვიები, თქვათ 1000 ტყვია და 1000-ვე უნდა გაარტყას მიზანს. მან არ შეიძლება და 1000-ვე უნდა გაარტყას. დავალება. მან არ შეიძლება, რადგან თქვათ 500 გაარტყა, 500-ე ისე ისროლოს. 500-ე ისევე უნდა დაუმიზნოს როგორც პირველი და ყველა ესე ცალ-ცალკე უნდა დაუმიზნოს. რომ ჰაერში არ გაისროლოს. კონცენტრირება ყოველ სიტყვას ჭირდება. დამღლელია? მე ვიტყოდი, რომ დიდებულია. ეგ არის ლოცვა. თუ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენს ეკლესიაში და თუ ჩვენ გვინდა, რომ ჩვენ სამშობლოში, რომელიც პირდაპირ ბმაშია ჩვენს ეკლესიასთან, ეს ლიბერალები ამ შემთხვევაში ცუდი გაგებით, ანუ იმ გაგებით ქრისტიანებსაც არ უნდა. ამ გაგებით ლიბერალებმა არიციან. მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ ჩვენი სამშობლოს კეთილდღეობა, ბედნიერება, აღორძინება, მათ შორის ყოფითი და მატერიალური, რომელზეც არის უშუალოდ დამოკიდებული ჩვენი შვილების, ჩვენი შვილიშვილების, მომავალი თაობის ბედნიერება, რომელიც ჩვენ ასა გვინდა, უშუალო ბმაშია ჩვენს ეკლესიასთან, ჩვენი ეკლესიის ჯანსაღ მდგომარეობასთან. ხოლო ჩვენი ეკლესიის ჯანსაღი მდგომარეობა უშუალო კავშირშია ლოცვასთან. ხოლო ლოცვა უშუალო კავშირშია თითოეულ ჩვენგანთან. ეს არის თითოეული ჩვენგანის საკეთებელი. იმიტომ რომ ლოცველის გარშემო გარემო ჯანსაღდება და გარემო კეთილშობილდება და ჩნდებიან სხვა მლოცველები და ეს გეომეტრიული პროგრესიით დაიწყება გამრავლება. ამიტომ თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობა უდიდესია. ჩვენ უნდა გადავიქცეთ ნაყოფიერ ლეღვის ხეებად, რომ არ გავხმეთ ხილულად, იმიტომ რომ თუ ნაყოფი არ გვექნება შინაგანად უკვე გამხმარნი ვართ. ასე რომ თუ ჩვენ გვინდა რომ ქმედითი როლი გქონდეს ჩვენი სამშობლოს გადარჩენაში, ჩვენ უნდა ვიყოთ ღირსეული უჯრედნი წევრნი ეკლესიისა, ანუ მლოცველნი იესოს სახელის მოუკლებლად მოხმობელნი საკუთარ გულში. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს და სიყვარული ღვთისა და მამის და ზიარება სული საწმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.